PMG. ეს ვიდეო მსოფლიო ჩემპიონატიდან არ არის, ამბავი მადრიდის რეალის გუნდის გასახდელში ხდება და მთავარი მოქმედი პირი კლუბის ფეხბურთელის მარსელოს 12 წლის ვაჟია, მარსელო ჯუნიორი. აი. აი ესე ეთამაშება მამის მეგობრებს, კოლეგებს და თანაგუნდელებს. ესეც დამსახურებული ოვაციები იმის აღსანიშნავად, რომ რეალ მადრიდს საკმაოდ სერიოზული თაობა ეზრდება საკუთარი ნაგრამიდან გამომდინარე, დილიდან საფეხბურთო განწყობას მინარჩუნებს და ასეთივე წარმატებას გისურვებს მოქმედ ქართველ ფეხბურთელებს, თუ ჯუნიორის ხელა მომავალ სპორტსმენებს. ისევ ჩემპიონატის ამბებზე რომ გითხრათ, რუსეთში მიმდინარე ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატში მონაწილე 32 გუნდზე დაკვირვებისას აღმოჩნდა, რომ მსოფლიო ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე წარმატება ქვეყნის სიმდიდრესთან არის ნაკლებ კავშირში. რადგან ამ მხრივ მსოფლიოში მეორე ადგილზე მყოფი საუდის არაბეთის ნაკრები უკვე გამოეთიშა ჩემპიონატს. საუდის არაბეთში ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი 54,767 პპპ დოლარია. Ну, ისევ მოდი კიდევ ერთხელ მოგიყვებით, რას ნიშნავს პპპ დოლარი. ეს არის ქვეყნების შორის წყიდოლობითი უნარით გათანაბრებული ამერიკის შეერთებული შტატების დოლარი, ყველაზე კარგი საზომი. ასევე მესამე ადგილზე მყოფი ისლანდია გამოეთიშა მსოფლიო ჩემპიონატს. იქ ადამიანს წელიწადში საშუალოდ 51,852 პპპ დოლარის შემოსავალი აქვს. მონაწილე ქვეყნებიდან პირველ ადგილზე შვეიცარია, სადაც საშუალო წლიური შემოსავალი 61,422 დოლარია. აი ტურნირის ერთ-ერთი ფავორიტი ბრაზილიის ნაკრები კი 24 ადგილზეა. ბრაზილიაში საშუალო წლიური შემოსავალი 15,603 დოლარია. ჩემპიონატში მონაწილე ქვეყნებიდან ყველაზე ღარები აფრიკის კონტინენტის წარმომადგენელი 5 ქვეყანაა, მათ შორის კი ყველაზე ღარები სენეგალია 2727. სენეგალი საქართველოს შედარებით დაახლოებით 4-ჯერ ღარებია. საქართველოს ღარებია მაროკოც და ნიგერიაც. ნუ გინდა იჯეროთ, გინდა რა, ესეა რეალობა და ეს უნდა დავიჯეროთ. მოკლედ, დილამშვიდობის ჩემო მეგობრებო, მე მოვაპატიეთ, რომ ესე ჯერუნად და თავიდანვე არ დავიწყე. იხარეთ იბედნიერე და საუკეთესო დღე გქონოდეთ. ცხელა. კი, აქ ცხელა, ეხლა აბა რა იქნება? ზაფხულში რო გციოდეთ, ის იქნება პრობლემა, თორემ სიცხერა რთულია, სიცხეები თბილისში, მაგრამ ასეა. ამასაც გადავიტანთ გაძალიანების გარეშე და სხვადასხვა საშუალებებით და მარშრუტების სტუმრობით, რომელიც მადლობა ღმერთს უხვად გვაქვს სამშობლოში. ამასობაში სავალუტო ფონდი საქართველოში მიმდინარე წელს 4.8%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს, რაც აპრილის პროგნოზთან შედარებით 0.5%-ით მეტია, ხოლო ფონდის პროგრამის მიმოხილვის ფარგლებში დაგეგმილს დაზე 0.6%-ით. ფონდმა საქართველოში მიმდინარე პროგრამის მეორე მიმოხილვა დაასრულა და შედეგად საქართველო აი ფონდისგან მიიღებს 42,200,000 დოლარს. IMF-ი, სავალუტო ფონდი შეფასებები პოზიტიურად აღიქვეს ეკონომიკის სამინისტროში. მინისტრის მოადგილე ეკატერინე ნიქავაძე ამბობს, რომ სავალუტო ფონდი დადებითად აფასებს საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას და ის ზრდა, ეკონომიკური ზრდა, რომელიც პროგნოზირებულზე გაცილებით მაღალია, იძლევა რეალურ საფუძველს, რომ სტრუქტურული რეფორმები, რომელიც მიმართულია საქართველოში არსებული გამოწვევების საპასუხოდ, რაც შეიძლება მოკლე ვადებში იქნას რეალიზებული. ჯერათ მეორე მიმხილვის ფარგლებში 30 მილიონიან ტრანშის გადმორიცხვა ხდება, რომელიც სრულად აისახება საქართველოს საერთაშორისო რეზერვებში, მიმართება რეზერვების შესავსებად. ძალიან მნიშვნელოვანია თავად ანგარიშის შინაარსი და ანგარიშში გამჟღავნებული ტენდენციები. საერთაშორისო სავალუტო ფონდი ერთმნიშვნელოვნად აღნიშნავს იმ წარმატებას, იმ ეკონომიკურ განვითარებას, რომელიც საქართველომ მიაღწია. ხო, საქართველომ მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია.
სავალუტო ფონდის პროგრამის ფარგლებში დეკემბრის ბოლოსთვის პროგრამით განსაზღვრული ყველა ციფრობრივი კრიტერიუმი არის შესრულებული, ამასთან მათი უმეტესობა გადაჭარბებით არის შესრულებული. შესრულდა სტრუქტურული ორიენტირების უმეტესი ნაწილი, ამასაც აღნიშნავს ფონდი და დაწყებული ზრდის ხელშემწყობი სტრუქტურული რეფორმების გატარება უნდა აჩქარდეს, რომ კერძო სექტორი გახდეს ზრდის მამოძრავებელი ძალა საშუალოვადიან პერიოდში. რეფორმების დაჩქარება, ინფრასტრუქტურული ინვესტიციების ზრდა, განათლებისა და კონკურენტ არიანობის გამოჯობესება, მდგრადი და ინკლუზიური ზრდის წინაპირობა. აი ამას უკვე ამბობს ტაო ჯანგი, იგი საერთაშორისო სავალუტო ფონდის მართველი დირექტორის მოადგილე გახლავთ. იდეაში იგი სრულ თანხმედრაშია და კორელაციაში სავალუტო ფონდის და ახალი პრემიერ-მინისტრის გახმოვანებული ინიციატივების ძირითადი პოსტულატები. ჩვენ ველით მის, ასე ვთქვათ, პერსონიფიცირებულ მინისტრთა კაბინეტს, ველით საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტს, მათ შორის კორექციას სახელმწიფო ბიუჯეტში, ველით მის ხედვებს ჩამოყალიბებულს პროგრამის სახით და სავალუტო ფონდმა არ დაიშურა და მადლობა უძღვნა, როგორც ეს დილაუთენია ანალაპიაშულმა შემოწყობინა, ყოფილ ფინანსთა მინისტრს, ყოფილ ეკონომიკის მინისტრს, მოკლედ ყოფილ პირველ ვიცე-პრემიერს დიმიტრი ქუმსიშვილსაც, ამასაც, ასე ვთქვათ, მოვიკითხავთ უკვე ცოტა დეტალებში სავალუტო ფონდის ქართული ოფისისგან. საგრძნობლად გააქტიურებული აქვს მედიასთან კომუნიკაცია უკვე მოქმედ მინისტრ დავით ზალკალიანს, თუ არ ჩავთვლით მის სეხნია შტატებში საქართველოს ელჩ დავით ბაქრაძეს, სწორედ ზალკალიანი მოიაზრება მომავალი შემცირებული მინისტრთა კაბინეტის საგარეო უწყების შეფად. სხვათაშორის ბატონი დავითისგან მოვისმინეთ და იდეაში კარგი სტატისტიკაა. ევროკავშირის შენგენის ზონის ქვეყნების უვიზო მიმოსვლით 2017 წელს, უბრალოდ 28 მარტიდან 2017 წლის დღემდე, 300,000-მა საქართველოს მოქალაქე მისარგებლა და ევროკავშირთან ასოცირების 20-წლიანი შედეგების შეფასებისას აღნიშნა, რომ ხელმოწერის დღიდან საქართველომ 400 მილიონ ევრომდე ფინანსური დახმარება მიიღო, რომელიც სხვადასხვა სფეროში ასოცირების შეთანხმების გათვალისწინებით რეფორმების განხორციელებას მოხმარდა. ასოცირების თემაზე სერიოზულ ეთერს ვამზადებთ, ფიქრობთ, ვაზროვნებთ რესპონდენტებზე ჩანართებზე ბუკა პეტრიაშვილთან ერთად და ის ბლოკი სრულად მიეძღვნება ადამიანებს, ისტორიას, ქრონოლოგიას და შედეგებს ასოცირების ხელშეკრულების, მართლაც რომ ისტორიული ხელმოწერისა.